Moi aussi, un peu plus, mais go brevo, un stabondi, d'adresse, mais, moi, quand tu as une stabilité, une vidéo, à d'Amérique, d'adresse, oui, d'Amérique, კაი კაი თამაში არა შემთხვევით, მაგრამ ბევრს აქვს, ამიტომაც თან ძალიან ფია, ამიტომაც ვიყიდი, აი დავაჭერთ ეს კაც. კაი ხანი არ არაფერი არ მითამაშია, გარდა CS:GO-ს, გარდა CS:GO-ს ხო? ამიტომაც მინდა ეს თამაში. ეხა პალადინს ვიწერ და მთელი კომპიუტერი გაშტერებულია ვაფშე. შემდეგ agree შემდეგ punch of myself არ ვიცი თუ გინდა სამთავაში გადავიღებ ვიდეოებსაც და თუ გინდათ არა მოკლედ გონი აი ვიყიდეთ უკვე დიახ და აი ისიც ჩვენი თამაში ახალი რომელსაც არ ამნარ თამაშობს თითქმის ხო რავი მოკლედ თუ მოგეწონთ ვიდეო დალაიქეთ ეს ვიდეო ასევე გამოიწერეთ გაუზიარეთ მეგობრებს არც ისე ბევრი თამაში მაქვს ის ვარ ფაინი ფორესტი CS:GO ჯერის მოდი უკვე ესე ახალი რაღაცა პალადისი რომელსაც სამი საათი ავიწერ უკვე და ვერ რეგისტრირდები სამცხეო და დამეხმარეთ თუ ვინმე ვიცით იმიტომ რომ მქონდა გამოწერილი ვერ დავრეგისტრირდი წავშალე და ეხა კიდე თავი დავიწერ და თუ ვინმე ვიცით როგორ უნდა დავრეგისტრირდე აუცილებლად დაწერეთ კომენტარებში არ დაგავიწყდეთ და მიგზავნიან CS:GO-ს სათამაშოდ რაღაცას მოკლედ მოიცა 1 3 შემორა გოლდნობები არიან. კაი. რა ვიცი, დღეისთვის სულეს იყო, იმედი მაქვს მოგეწონთ ვიდეო, თუ მოგეწონთ ვიდეო, დალაიქეთ, ჩემი არხი და subscribe-ებით და გაუზიარეთ თქვენს მეგობრებს, ხოლო ჩვენ ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში ხვდებით. და იმედი მაქვს კიდე ვიყიდი რაიმე კარგ თამას, ნუ ვაპირებ ხა აიზეკ მამის ყიდვას ან როკეტ ლიგა ან და ვაფშე ტერარია არ ვიცი შეიძლება ნუ არ ვიცი მოგეწონთ ვიდეო ისე ამბობ და ლაიქეთ და subscribe-ით გაუზიარეთ მეგობრებს და აბა მაგრად